მოგესალმებით კიდევ ერთხელ დადგა ჩვენი ორშაბათი და მოგესალმებით მე გიგი ბერძენიშვილი ჩვენი საქართველოს მასწავლებელი და ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს ტელეგაკვეთილებს რომელიც ძალიან კარგ პროგრამას და მოგესალმებით ჩვენ მეხუთე კლასელებო ჩვენ ისე ვრჩებით ვაგრძელებთ სვანეთის თემას რომელიც ჩვენ უკვე აგერ მეუთხე გაკვეთილია უკვე დღეს სვანეთზე და განვიხილოთ ეს მარღლის ულამაზესი და მე როგორც ვითხარი ჩემი საყვარელი კუთხე საქართველოში და ეხლა უკვე ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ უკვე ბუნებაზე, იქ ვისაუბრეთ კოშკებზე, ვისაუბრეთ ტექსტიკიურ მოვლენებზე, რომელიც ხდება სვანეთში და ახლა ალბათ ის მთავარ შევეხოთ სვანეთში, რაც არის ეს არის თვითონ ადამიანები, ხო, რომლებიც იქ ცხოვრობენ და სვანები, რომლებსაც როგორც ჩვენ უწოდებთ მათ, გავიცნოთ ეს ხალხი მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, ვინ არიან ისინი, რა ნიშნით განსხვავებიან ისინი დანარჩენი ქართველებისგან, თქვათ, ხო, იმიტომ რომ ყველა კუთხის მაცხოვრებელი განსხვავებული და ეს რა თქმა უნდა ეს აძლევს ხიფს თქვა თავის ხრი თავის ქვეყანას. მოდი დავიწყოთ დღევანდელი თემა მოკლედ შეეხება სვანების ცხოვრებაზე, ყოველდღიურობაზე, რასაკეთებდნენ ადრე, რასაკეთებენ დღეს და რა არის თქვა მათი გამომარჩეველი თქვა ხასიათის თვისებები, ტრადიციები, სამზარეულო და ასე შემდეგ. თავიდან პირველად თქვა საერთოდ ვინ არიან ეს ხალხი სვანები და ჩვენ უნდა ვთქვათ რომ ეს არის ხალხი რომელიც მე გითხარით რომ სვანეთი მდებარეობს საქართველოს ჩრდილო დასავლეთ ნაწილში და სვანები არიან ძალიან საკმაოდ ძველი ჯგუფი არის, რომელიც მოსახლეობს სწორედ ამ ტერიტორიებზე და გამორჩეული არის თავისი ამბავით, რაც აქვს, თავისი ისტორიით და თავისი ენით. საერთოდ პირველ რიგში, როდესაც მახასიათებლებზე გადავდივართ და განმასხვავებლებზე, ხო, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ სვანებს გააჩნიათ თავიანთი ენა და ამაშიც ჩვენ შეიძლება თქვენ არ იცით, მაგრამ ჩვენ სამეგრელოზე როდესაც გავიარეთ, იქ ნახეთ, რომ ეგრელებს გააჩნიათ საკუთარი ენა. რა თქმა უნდა, ისინი საუბრობენ ქართულადაც, მაგრამ სახლში, ოჯახში უმეტესობა საუბრობს მეგრულ ენაზე. იგივე ხდება, თქვათ, სვანეთშიც. სვანებს გააჩნიათ თავიანთი საკუთარი ენა და ზოგადად მე ეს მხიბლავს საქართველოში, რომ მიუხედავად მისი პატარა ზომისა, არის სამართლად მრავალფეროვანი, ხო? და ეს მრავალფეროვანი თითქმის ყველაფერში ხდება, როგორც ბუნებაში, ხო? ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე და საქართველოში გვხვდება მთიანი, ლამაზი მთიანი რეგიონი, ტყეები, ნახევრად უდაბნოები, გაშლილი ველები, ულამაზესი ტბები, როგორც ვაკეზე, ასევე თეფშიც გვხვდება, რა თქმა უნდა, საზღვაო სანაპირო და ეს მრავალფეროვნება ქმნის, არ ჩემი აზრით, არის მთავარი ხიბლი და შესანიშნაობა, რაც საქართველოს გააჩნია. იგივე შეგვიძლია ვთქვათ სამზარეულოზე, ხო, იმიტომ რომ კერძები ძალიან განსხვავებულია სხვადასხვა კუთხეში და ასევე ენებიც, იმიტომ რომ საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ პატარა ქვეყანაა და არც ისე ბევრი ადამიანი ცხოვრობთ, არის რამდენიმე ენა გვხვდება აქ და ეს მრავალფეროვნება, რომელიც ხდება ასევე ენებში, ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან საინტერესოა. ოღონდ თანა მრავალფეროვნებაზე ვიტყოდით, საერთოდ მინდა პატარა გადახვევა გავაკეთო ენებთან დაკავშირებით და გითხრათ, რომ ენები ძალიან საინტერესოა, რომ როგორც ადამიანები, ხო, ვიყოფით ოჯახებად, ხო, ყველა ადამიანს თითქმის გააჩნია თავისი ოჯახი და ჩვენ გვაქვს ჩვენი პატარა ოჯახები, გვაქვს მივეკუთვნებით ასევე დიდ ოჯახებს და რაღაც მსგავსი ხდება ენებთან დაკავშირებით, არსებობს დიდი საერთო ენათა ოჯახები და არსებობს პატარა ოჯახებიც და ქართული ენაც მათ შორის მიეკუთვნება დიდ ოჯახს, რომელსაც კავკასიური ენათა ოჯახი ქვია და თავისთავად ქართული ენების ოჯახიც არის პატარა ოჯახი, რომელშიც შედის აი ეს ქართველური ენები ესე ქვია და მათ შორის არის სწორედ მეგრული, რომელიც ჩვენ ახსენეთ, სვანური, რომელზეც დღეს ვსაუბრობთ და ასევე ლაზური, რომელზეც საუბრობენ ლაზები საქართველოს აჭარაში, რამდენიმე სოფელში და ძირითადად თურქეთის, თანამედროვე თურქეთის ტერიტორიაზე. დაუბრუნდით ისევ სვანურ ენას და სვანური ენა ერთ-ერთი ყველაზე ძველი ენა არის ამ შემთხვევაში და
ცვანური ენა ერთ-ერთი ყველაზე ძველი ენა არის ამ შემთხვევაში და ყველაზე მეტად განსხვავებული ალბათ, როდესაც უსმენ, თქვათ მეგრულთან ლაზურთან, მეგრულისგან ლაზურისგან განსხვავებით, ცვანური ენა უფრო თქვათ დაშორებულია ქართულ ენას და ამის მიზეზი შეიძლება იყოს ის, რომ სვანეთი მეტნაკლებად იყო ჩაკეტილი სივრცე დიდი ხნის განმავლობაში, რადგან ის მთიანი რეგიონია. გარდა ამისა, გარდა ენისა, სვანებს აქვთ თავიანთი ტრადიციები, ძალიან ბევრი ესეთი ტრადიციული ხალხი არის და ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ამ ტრადიციებს და მათთვის ძალიან ძვირფასია ესენი ტრადიციები. და მინდა ვთქვა ტრადიციების იმ ნაწილ შევეხო, ძალიან საინტერესო არის, რომ სვანეთში მე ვთქვი, რომ არსებობდნენ სხვადასხვა რამდენიმე სოფელი, ქმნიდა ერთიან თემს და თემური მმართველობა იყო ხოლმე, და რომლის საერთოდ მთაში, არა მხოლოდ სვანეთში იყო ესეთი თემების კულტურა და მეტნაკლებად თქვა ბარისგან განსხვავებით ძალიან საინტერესო უფრო დემოკრატიული ტიპის მართლობა იყო, იმიტომ რომ იკრიბობოდნენ უხუცესები, ყველაზე ესეთი გამოცდილი ადამიანები და ერთად იღებდნენ გადაწყვეტილებას. აი თემის მეტაური ყოველთვის იყო თქვა ხევისბერი, თქო, სხვადასხვა ადგილებში, ხოლო სვანეთში ეს იყო მახვში, ესეთი სახელი ერქვა და ძალიან პატივსაცემი ადამიანი იყო ყოველთვის, ის უნდა ყოფილიყო ყოველთვის ყველაზე გონიერი, თქო, როდესაც იყო მშვიდობიანობა და ერთ-ერთი მამაცი, როდესაც იყო, თქო, ომიანობა, ან ხო, რაღაც დაძაბული სიტუაცია. მახშის გააჩნდა სპეციალური სკამი, ოჯახში ხშირად შეხვდებით ხოლმე, სვანურ ოჯახში თუ კი შეხვდეთ მახშის სკამს. მახშის სკამი არის ეს, რომელიც სახლის ცენტრში იდგა და ხშირ შემთხვევაში დღეს უკვე ეს მხოლოდ ოჯახებს ტრადიციული თვალსაზრისით აქვთ ხოლმე შენახული, უბრალოდ ვთქვათ მახში არ გამოიყენება ესე როგორც ვთქვათ პრაქტიკული თვალსაზრისით, თუმცა დგას ხოლმე და ხშირ შემთხვევაში თქვათ არ შეიძლება ხოლმე ამ სკამზე დაჯდეს სხვა და ეს სკამი ეკუთვნის მხოლოდ ოჯახის უფროს. გარდა მე მომივიდა სხვათაშორის, მინდა ერთ გავიხსენე, რომ ძალიან პატარა ვიყავი, მაშინ არ ვიცოდი და შემთხვევით ისე მოუხდი, რომ ჩავჯექი ამ სკამში და არის სხვადასხვა სტერეოტიპები არსებობს სვანებზე და მათ შორის ერთ-ერთი იყო, რომ ისინი ანუ ამ შემთხვევაში, ესეთ შემთხვევაში, თქო ტრადიციის დარღვევის შემთხვევაში ისინი ძალიან გაბრაზდებოდნენ, მაგრამ რა თქმა უნდა ესე არ მოხდა მთელ ოჯახთან ერთად, ჩვენ მაშინ ძალიან ვიხალისეთ, ვიცინეთ, მაგრამ მათთვის ეს ძალიან ძვირფასი არის მახვის სკამი და ძალიან ბევრ ოჯახში თქვენ აუცილებლად შეხვდებით. კიდევ გარდა ამ სხვადასხვა ტრადიციებისა, რომელიც არსებობს სვანეთში, რომელზეც თქვენ ნაწილობრივ ზოგადად წიგნში ამოიკითხავთ კიდეც, არსებობს სვანეთში არსებობდა სხვადასხვა დღესასწაული და მე პირველ რიგში გამოვარჩევდი ლამპრობას, რომელიც ძალიან ლამაზი დღესასწაული იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამონდენიმე ასეული ადამიანი ერთდროულად ღამეში ანთებული ლამპრებით იდგნენ და ეს მართლა ძალიან ლამაზი სანახაობა იყო. სხვადასხვა ვერსიები არის, რა დანიშნულება ქონდა ლამპრობას. ერთ-ერთი ვერსიით ეს იყო თქვა დათვლის საშუალება მეომრების და რომ ღამე ითვლიდნენ, მეორე ვერსიით ეს უბრალოდ იყო ტრადიცია, როდესაც ანუ გამოდიოდნენ და ალამაზებდნენ თქვა აი დღეს და მართლაც ძალიან ლამაზი არის და დავსწრები ვარ კიდევაც ლამპრობას სხვადასხვა ადგილზე და მართლაც ერთ-ერთი ესეთი მნიშვნელოვანი დღესასწაული არის. გარდა დღესასწაულების აუცილებლად უნდა ვახსენოთ სვანური ფოლკლორი, ზოგადად ანუ ხალხური სიმღერები და ცეკვა, რომელიც განსხვავებულია ის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით და ხშირ შემთხვევაში ქართველები ვამაყობთან ამაყობენ ადამიანები, იმით რომ საქართველოში ძალიან ესეთი ტრადიცია არის ამ ფოლკლორული სიმღერების და ცეკვების, და მათ შორის არის სვანური ფოლკლორიც, სვანური სიმღერები, სვანური ცეკვები. სვანური სიმღერებიდან ალბათ ყველაზე მეტად გამოვარჩევდი ზარს,
რომელიც იყო მიცვალებულის დატირება იყო, ასე ტრადიცია იყო და საკმაოდ ესეთი შტამბეჭდავი არის მოსასმენად, თუ კი შეგიძლიათ მოიციოთ თქვენ ინტერნეტში, აუცილებლად მოусმინოთ და არ ვიცი, ან მოიწონოთ, ან არ მოიწონოთ, შეგიძლიათ ასევე ნახოთ სვანური ცეკვები, რომელიც ასევე განსხვავდება. აუცილებლად შევეხოთ ჩვენ სვანურ სამზარეულოს, მე ძალიან მიყვარს სვანური სამზარეულო. სვანური საჭვანები და ალბათ პირველ რიგში გამოყობდი კუბდარს, ჭვიშტარს და ტაშმიჯაბს, ჩემ ალბათ რომელიც ანუ ყველაზე კარგი პირველ დავალებას მაშინ მოგცემთ მე ახლა და მაინტერესებს თქვენ რომ იფიქროთ ესეთ რამეზე, რომ დაფიქრდეთ რა საჭიროა საერთოდ ტრადიციები, იმიტომ რომ ამ თემაზე არის ძალიან ხშირად ხოლმე კამათი ხოლმე და დავა რომ გჭირდება კარგია ტრადიციები, ცუდია ტრადიციები, რაში გვიშურხებს. მოდი თქვენ იფიქრეთ და ვთქვათ უპასუხეთ ისევ და ისევ, რომ გინდა ვერბალ, ანუ სიტყვიერად, ზეპირად გინდა წერილობით, როგორ რაში შეიძლება გამომიყონ ტრადიციები, რატომ გჭირდება საერთოდ ტრადიციები, ან გჭირდება თუ არა, ან არ გჭირდება საერთოდ ეს სულიერ თავისუფლები ხართ არჩევანში თქვენ საიტაც იხრებით და უბრალოდ აი ამაზე პასუხი რომ გასცეთ და იფიქროთ. გადავიდეთ ბოლო დასკვნით ნაწილზე, ეს არის მეურნეობის დარგები და ის რითიც ირჩენენ ადამიანები სვანეთში თავს და ნადირობა უნდა გავიხსენოთ, თუმცა ძალიან ხშირად ძალიან პოპულარული იყო და ძალიან გავრცელებული ზოგადად მთიან რეგიონში და მათ შორის სვანეთში ნადირობა ძველად და მიწათმოქმედებასაც მისდევდნენ და მეცხოველეობას, თუმცა რა თქმა უნდა აქ შეზღუდულები იყვნენ, იმიტომ რომ მიწათმოქმედებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ნიადაგი, ანუ ის მიწა, რომელიც უნდა დამუშავდეს, რა თქმა უნდა მთაში უფრო ნაკლები არის ასეთი მიწა, როგორც თქვათ, ანუ არ არის იმ ხელა მიწა, რომ ძალიან ბევრი მოსავალი მოიყვანონ და ასევე არ არის ისეთი კარგი მიწა, იმიტომ ხშირ შემთხვევაში კლდოვანი ადგილებია და არ იძლევა საშუალებას. ძირითადად არის კარტოფილი, რაც მოყავთ დღევანდელ დღეს და შევეხებით კიდევ ჩვენ სამეგრელოზე, როცა ვიყავით ტრადიციულ საქმიანობას რო შევეხოთ სვანეთში, ჩვენ სვანეთში სამეგრელოში ბოდიში გახსოვთ რომ გავიარეთ არგონავტების მითი და იქ ვისაუბრეთ ხო, იქ ოქროს საწმისზე და იმაზეც ვისაუბრებდით თქვენ უფრო სწორედ რა არის საერთოდ ოქროს საწმისი, საიდან მოდის ამის შესახებ ლეგენდა და რომ ასე ხდებოდა ოქროს მოპოვება ხო ცხვრის ტყავით და ოქროს მოპოვებას ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და დიდი ადგილი ეჭირა მათ შორის სვანეთში ამ დინარეების სათავეებთან, თუმცა რა თქმა უნდა დღეს ეს ტრადიცია უკვე დროს არის დრო წარსულს ჩაბარდა და დღევანდელ დღეს თუ შესაძლებლობებზე თუ ვისაუბროთ რა შესაძლებლობები აქვთ სვანებს, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ნაწილობრივ ამაზე და როდესაც წინაგაკვეთილებზე ტურიზმზე ვილაპარაკეთ ხო, იმიტომ რომ ტურიზმი არის ის ძირითადი საქმიანობა რომელსაც დღეს სვანები მისდევენ. რაც შეეხება დღევანდელ კითხვას და დავალებას, კითხვაც მექნება და დავალებაც პირველი კითხვა იქნება, რომ მინდა იფიქროთ იმაზე, რომ როგორ ფიქრობთ, რა განაპირობებს დროთა განმავლობაში ხო, იმიტომ რომ მხოლოდ სვანეთში ზოგადად ყველგან არის რაღაცა პროფესიები, რაღაცა საქმიანობები, რომელიც ქრება და მათ ანაცვლებს მე სხვა ახალი. რა თქვენი აზრით, როგორ ფიქრობთ, რა იწვევს ამ ყველაფერს, რა იწვევს აი ამ გაქრობას სხვადასხვა საქმიანობის და ახლების გაჩენას? ამაზე რო ვიფიქროთ, ამაზე გასცეთ პასუხი და ისევ და ისევ თუ კი შეძლებთ მოგვაწოდოთ ჩვენს ან ტელესკოლის Facebook გვერდზე, ან ჩემს პირად მეილზე. რაც შეეხება დავალებას, მოდი ესეთი რაღაც რო გავაკეთოთ, რომ მოვიფიქროთ ამბავი ჩემი ერთი დღე სვანეთში, ოღონდ ძველ პერიოდში რო ვიხოთ, ან და არა თანამედროვე პერიოდში, წარმოიდგინოთ რომ ცხოვრობთ ძველად, არ ვიცი, მაიჩეთ ნებისმიერი დრო იქნება ეს მე-19 საუკუნე, მე-18 თუ უფრო ადრე, ნახოთ, გაეცნოთ აი ამ საქმიანობებს, რასაც აკეთებდნენ, მისდევდნენ სვანები ძველად და ერთი პატარა დღე რო მოყვეთ, პატარა მოთხრობასავით რო გააკეთოთ, როგორი იქნება თქვენი დღე, როგორც აი სვანეთში მცხოვრები ადამიანი აი იმ პერიოდში და
არ ვიცი, ისე და ისე ვისაც წერილობით უნდა და შეუძლია, ვისაც ვთქვათ ზეპირად, იმან ზეპირად და მოგვაწოდოთ აღნიშნული ხერხებით. სულ ეს იყო დღევანდელ დღეს ძალიან დიდი სიხარულით, ისე და ისე დავველოდები მე თქვენს აზრებს, თქვენს დავალებებს, თქვენს შენიშვნებსაც მათ შორის და გელოდებით ისევ და ისევ ჩვენი ტელესკოლის Facebook პერზე ან ჩვენს პირად მეილზე. ამით მე დაგემშვიდობებით, დიდ მადლობას მოგიხდით და ისევ გავიმეორებ ტრადიციულად, რომ არ დაგვავიწყდეს აი ამ რჩევების გათვალისწინება, რომელსაც გვაძლევენ ექიმები და სპეციალისტები და აუცილებლად დავრჩეთ სახლში. მადლობა და ნახვამდის. შევხვდებით შემდეგ ორშაბათს.